მოგესალმებით. თქვენ უყურებთ სოლიდარობის პლატფორმაზე, გადაცემას პოლიტიკური პარადიგმა. მე ამ გადაცემაში სამყარო მერაბ ჭიქაშვილი ვარ და ჩვენ დღევანდელი გადაცემაში სტუმრები იქნებიან და არიან პოლიტოლოგი გიორგი მდივანი. მოგესალმებით. მოგესალმებით გიორგი და საერთაშორისო თეთოვის სპეციალისტი ბატონი მიხეილ შღენტი. მოგესალმებით ბატონო მიხეილ. მადლობა რომ ხართ დღევანდელ გადაცემას ჩვენთან სტუმრად. ამ ჩვენ ყოველთვის ვწtildeობდა სოლიდარულ პლატფორმაზე ყოველთვის გვქოლება სხვადასხვა სტუმრები, ბუნებრივია ვისაუბრებთ მშოვონს საკითხზე, საჰიგიენოზე თემებზე, დღემდელი პარადიგმაც ერთერთი აქტუალურია და ჩვენ როგორც საგარეო, ასევე საშინაო პოლიტიკით გავასრულებთ დღემდელ გადაცემასაც. ა ფიქრობ უსმენელს და მაყურებლისთვის, ვინ ჩვენ ჯერჯერობით სოციალურ სევცაში, სოციალურ კელებში გვაქურდება, ასევე აა ძალიან მალე გექნება საშუალება რომ მოხდეთ სატელევიზიო სიხშირეზე. აა ალბათ მათთვისაც საინტერესო შოუ განიქნება ყოლა ისაკეთში რომელზეც ჩვენ ვისაუბრებთ. დავით ხოთ დღევანდელი გადაცემა, დღევანდელი პარადიგმის თემა არის ვიცხებთ ამერიკის შეერთებულ შტატებებით და მე მინდა ბატონი მიხეილი ალბათ მომცემ სამისუბლებას რომ გიორგი დავითხოთ და გიორგი მინდა დავსვა შენთან ასეთ კითხვა, ფაქტი რომ ამ კითხვას ორივე ისთან სწואო mets minda shemovide tkvetanita diskusii, san intereso diskusii. ragaa pozitsia mekneba albat, sadats neutraluri ts, totati gagabrazevt kidets, imito ro mains bevri bevri kitkho arsebobs, mravokhrivi kitkhvebia, manda rogorc professionalebi, rogorc gamostili adamianebi, romotats aseve gagt urtiertoba, dgesats ki albat swada swa aramkhov chveni, aramed uts khokveqnis mokhalakeebtan, tkos megobrevtan, kolegebtan ახო, ამიტომ მეც მაინტერესებს ბევრი რამ, ანუ ბევრი კითხვა მინდა მეც დავსვა, რომცაც საზოგადოება საინტერესოა. აა გიო, გიორგი, დავიწყოთ ამერიკის შეერთებული შტატები და აი მე პირდაპირ პირველი კითხვა მინდა დავსვა ასე რომ 9 ნოემბრამდე იყო ეგრეთ წოდებული მოითქვა დაანონსებული აგრესიული პოლიტიკა, ეგრეთ წოდებული წითლების, გაწითლების რესპუბლიკების ხidan. მოდი ვთქვათ, კონსერვატორები გააწითლებდნენ, ანუ ისე მოიგებდნენ, რომ გაწეთდებოდა, ასე ვთქვათ, სენატი, ზედა, ქვედა палаტა და ფაქტურად ეს იყო ამის მოლოდინი იყო მართლა. ამის განწყობები იყო ხალხში გამომდინარე ყელაფრიდან, მაგრამ ის როგორ გაწეთლებაზე საუბრობდნენ რესპუბლიკები და კონსერვატორები, ტრამპი და ამისი გუნდი, მოდი ვთქვათ, ის გაწეთლება არ მოხდა. ჩვენ რა თქმა უნდა ვისაუბრებთ. რატო არ მოხდა რა იყოს ფაქტორები ასე შემდეგ ასე შემდეგ, მაგრამ მაინც ყველაზე მთავარი არის ის რომ ამას ამ გაციტლებაზე სხვათა შორის, არამხოლოდ კონსერვატიული მედია, არამედ სადღაც თავიდანვე 9 ნოემბრამდე მახსოვს ჯორჯიან მაპატეი და ვაშინგტონ პოსტის სტატია უკვე, რომ მართლა იყო თვითონაც ლიბერალო მერტელევიზიამ და ლიბერალო პრესამაც დაიწყო პრესპულიკების, ასე თქვათ, ზუსტად ამ გაციტლებას აყვა და სადღაც ისინიც უკვე უფთხიდენ და არ არ ამბობდნენ პირდაპირ ეს არ მოხდება, არამედ იყო სხვა შორი სინენსეც იყო. ანუ ეს არიყო მხოლოდ რესპუბლიკელების და თქვათ კონსერვატორების თემა. ამის ბოლოდინი კონტაქტ ლიბერალურ მედიასაც და სინენს, ვაშინგტონ პოსტ და სხვადასხვა არmiddა ხე შეмеშალოს. აი, საინტერესოა თუნდაც აი პონსე რომ მარტლა ამ ეწოდებოდა რედლაინს ელოდებოდა ყველა ეს არ მოხდა და ზოგადად ამიტომ საუბრეთ ქითხოს აი ამ ფორმით იმ მოლოდინის რა მოლოდინის კონდატ არამხოლოდ კონსერვატორებს არამედ მოიქვეთ მოציრაამდე დემოკრატების ფრთასაც და ლიბერალურ ფრთასაც აი ამ ფონზე მაინც არ შეიძლება ეს თუმცა რა იყო მაინც თავარი გადამწყვეტი ფაქტორი ან rato იყო თავიდანვე განწყობა ან rato შექმნეს განწყობა იმისა რომ ციტრები მოიგებდნენ, ანუ მოდი პირდაპირ თქვა, ციტრებში გულეს ხო პრესპულიკები მოიგებდნენ და კონსერვატორები ისევ აიღებდნენ სადავეებს სენატში. რატო იყო ეს და რატომ могდა ისე რომ თავათაც მოუწიათ რაღაც პერიოდი შესულიყო ნამკამპანიაში რომ ანუ მოლოდინი ეს იმას არნიშნო, ანუ თვითონაც გზრომდეროს ასე იქნებოდა. რა могდა, რატო არ могდა, რატო могდა ისე როგორც могდა, შენი მოსაზრება. შენი მოსაზრება და რატომ იყო ამ პროპაგاندაში შეშული რატომ შეცდა ასე თქვა და რატომ რის გამო რისაფასურა თუ ღირდა რომ აყოლოდა თქვა რესპუბლიკელების ნარატივს რაც მათ თქონდათ რომ აი ეს რესპუბლიკელები მოიგებენ გააცეთლებენ სენატს მოგესალმებით კიდევ ერთხელ მივესალმები მაყურებელს გილოცავ მერაბ ახალ გადაცემას და წარომადგენები მინდა გისურვო ძალიან კარგი შეკითხვა ეს საფრთხე აი ეს წოდებული გაცეთლებების არშაბობ და ამ საფრთხისათვის ნოვიერობ და ორივე ფლანგი და ასევე სხვადასხვა სუბიექტებით, იმიტომ რომ ეს სავსებით რეალური იყო, რატო არ მოხდა, რატომ გადაوادდა, ხო, იმიტომ რომ ადრე თუ გვიან ეს მაინც მოხდება, ეს უკვე არის სხვა საკითხი, რა. იყო რიგი ფაქტორებისა, რამაც خیلی შეუцоواماس. اا ну, раткмаунда Украинаи ომი اا გარკვეულწილად მაინც არის. თუ ისეთი მთავარი مولენა არა როგორც ჩვენთან და იგივე ამ რუსეთის ამეზობულოში იქ მაინც ესეც ახდენს, ზეგავენას, იმიტომ რომ მე შემიძლია გავიხსენო, ხო, რაღაც ფანტასტიკური ისეთი აა მიმები ინტერნეტში, როდესაც ერთი ა გალონის ბაზის ესე ნათო ერთი გალონის ფასი საწავის record-ში ნიშნულზე იყო რამდენიმე წლის წინო ის მოხდებოდაო რაღაც ფანტასტიკი სფეროდან იყო და ეხლა რეალურად იმაზე ძვირია ხო და აშშ-ზე, აშშ-ს მოსახლეობაზე ესეც აისახა იგივე ინფლაცია ფასების და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ როგორც შედეგები გაჩვენებს, მაინც მოსახლეობის უმრავლესობა მაინც არის ესე იგი სოლიდარული უკრაინელების მიმართ და ვერა თვითნوبიერებს იმ დაუშვათ გადაცდომებს, იმ იმას რომ დაуშuat იგივე ის დახმარებები რაც უკრაინელებს ეგზავნებათ ხო იგივე 35 ახალ და პაკეტზეა საუბარი 35 მილიარდ დოლარზე ეს არ არის ცალკეული პოლიტიკოსების მიერ გაღებული დახმარ ეს არის მათი გადასახადებიდან გადახდილი თანხა და აშშ ეს ძალიან ხო ძალიან კაცრათი ივიწხება ყოველაფერი ანუ ელემენტარ ფოლადი გზავნილი ფოლადი გზავნილი იმაზეც დეკლარაციები ნიშნავს და იქ ძალიან ბევრი კითხვა ჩდება ა თუ სად მიდის ეს მათ მიერ გამოყოფილი დახმარები რამდენად ხmardება იმიზნებს რითვისაც იყო ეგრეთ წოდებული ეს გათვალისწინებული და ასე შემდეგ ეს უკრაინის ომი მეორე მომენტი რამაც მოავ ხდინა რადიკალიზაცია ესე იგი რესპუბლიკელებს და დემოკრატებს შორის არის აბორტების აკრძალვა ე და მოდი გავაერთიანოთ ეს აბორტების აქცალვა გენდერულ პოლიტიკასთან, ხო? იგივე, ну, რესპუბლიკები თუ არიან ტრადიციული ოჯახის მომხრე იგი საერთოდ ნუ დისხოლ, ნუ საზოგადოების კუთხითაც ისეთი ერთეანი არ არის, იმიტომ რომ იქ არიან მორმონებიც, იქ არიან კათოლიკებიც, ხო, იქ არის სხვა რელიგიური ჯგუფები, რელიジურ ჯგუფები, მაგრამ არიან. აიგივე აი ეს გენდერული პოლიტიკა, აი სექსუალური უმცინესობის მიმართ დამოკიდებულება და ამას შეხედე ეს არის წალგამყოფი რეალურად. რესპუბლიკებს და დემოკრატებს შორის, თორე, აა, ისე უნდა გავიხსენო ერთი ინტერნეტ მემი, სადაც რეალურად საგარეო კუთხით მათ მიერ გატარებულ პოლიტიკაში დიდი შეხება არ არის. ისენი თუ სიტყვაზე პირობითად ბომბავენ, სადაც ხoquენებს LGBT დროშით, თვითნაზები ზეობა, ესენი ამ დროშის გარეში, ხო? ესე იგი ამან გააღრმავა მეორე მაცლა დიდი რეზონანსი ქონდა აბორტების აკრძალოს და ზოგადად ამ LGBT საკითხს თან ეხა ჩვენ დროს როდესაც ეხა ფაქტობრივად ყველა კომპანია ცდილობს აი ამ ესე იგი უმცირესობის პოლიტიკის მორგებას იქნება ეს კომპანია კი არა ჰოლივუდიდან მთელი მეორე კი ბატონო, მესამე საკითხი ახლა ესე პირდაპირ არ ჩანდა, მაგრამ ესეც გარდაუულილად არის აქ განმაპირობებელი ჩემი ეს თვითონ მასკი, რომელიც აფილირებულია რესპუბლიკური პარტიასთან, მისი განცხადებები, მისი კომენტარები მას შემდეგ რაც ტვიტერის შეიჭინა, რაცას მასობრივი დაიწყო თანამშრომლების და განდევნა და ცენზორი თავარი და დიდი კომპანიები, დიდი კომპანიები რეალურად წამოვიდნენ აა ტვიტერის პლატფორმიდან, ანუ რეკლამის განთავსებაზე თქვენს უარი, რაც რამაც საკმაოდ ისეთი ფინანსური ზარალი მიაყენა მათ იმიჯური. იმიჯური. და აი ეს იყო ის ზiritად რადიკალიზაციის მომენტივი და ამიტომ დემოკრატებმა შეძლეს და რეკორდულად მეური ახალგაზრდის მობილიზება მოახერხეს. შედეგებს რაც შეეხება, არ იყო ეს პიროვნება, რა თქმა უნდა, რესპუბლიკელები ვერ მოიგეს, ქვედა палаტა მოიგეს, საუმადგე. უმრავლესობა დაიტოვეს 213, მაგრამ კონგრესი მას სენატი მოიგო დემოკრატებთან. იქ იყო კამილ ჰარისის გადამწყვეტი ფაქტორიც, მაგრამ ამის მიუხედავად ტრამპის ფაქტორი, ტრამპის ფაქტორი, რომელ ბევრი კომენტატორი, ბევრი ანალიტიკოსი აღნიშნავს ამას, რომ რეალურად ტრამპმა პირადაცა ago ეს შუალედური არჩვენები, იმიტომ მის მიერ მხარდაჭერილი კანდიდატები მასობრივად დამარცხდნენ. აა შეიძლება ახლა რომ განვაზოგადოთ რეალურად დავიყვანოთ იქამდე რომ თუ დაუშვოთ დემოკრატებს საბანკო სექტორი და ვოლსტრიტი უჭერს ხარს რესპუბლიკელს ფხას უწეს ძირითადად ინდუსტრიული სექტორი ხო და აი აქ საკმაოდ საინტერესო შეკითხვა მიჩდება მე თუ ინდუსტრიული და ეს სამხედრო სამრეწველო კომპლექსი უწეს ხარს რესპუბლიკელს машин ცალკეული რესპუბლიკელების განცხადება იგივე თუნდაცა fox news-იდან რომელიც ფაქტობრივად აშღერებს რესპუბლიკელების მოსაზრებებს ჩვენ ხშირად ვისმენთ ხო ისეთ მოსაზრებას როა ის დახმარება უკრაინელებისად მიუნდა შეჭდეს და ასე შემდეგ, მაშინ ეს უკვე შიდა კონფლიქტი წვეს, იმიტომ რომ ეთის ფხრივ ეს შენი დონორები, ეს შენი პარტნიორები, ეს პოლიგური პარტიის დაინტერესებული არიან ამ სამხედრო სამრეწველო კომპლექსის დაトゥრთვით, ახალი შეკვეთებითაც მილიარდებზიადეს მეორენს ხრივ აი כתდება ის განცხადებები არა მასობრივად, მაგრამ რიგითი რესპუბლიკელების მიერ, აი დახმარება უნდა შეჭდეს, აი შეიძლება ესეც იყოს გარკვეული ფაქტორი. მოკლედ ბევრი ბევრი მომენტია, ეს ერთი კონკრეტული რაღაც არ არის. მაშინ აკვე მე მითხა ისე რა რაღაც კიდევ ერთი კითხო, ჩაგეკითხო ასე თქვა და შემდეგ გადავბატონ მიხელთან. ყველა ფაქტორთან ფაქტორების გათვალისწინებით რა შეიძლება თქვი და მოიქვათ, ძირითადად ეს არის კი რესპუბლიკელებმა რაღაცა those it albat miykhvtnen kidevats rom propaganda tis nazilshi nu modiv tkvat isini maits mochodebis simaglezze arean demokratebi da akve ratshen tkvis kwa shores trampsas gadasaxediak chira politika imtro man ragats ragatsebe aghira man tkvar zok ri kandidatებზე რომ კი იყო რაღაც შეცნომები თუმცა ეს რო რესპუბლიკელებსში შიგნით ბევრი რამეში და პოლიტიკა დადასხედას ფაქტია ეს ტრამპს აღიარდა სხვა შეურს ბევრი უკვე ამბობს რომ არ ვიცი ღირდა რო თქვა ტრამპს დაეყენებინა ეს თავისთავად ბოლომდე არ გამოუცხადებია არჩევნებში მონაწილეოს იღება მაგრამ ეს მithkomatkma არის გარდა ამ ფაქტორია 있고 თუ არა გადამწყვეტი ფაქტორი ეგრეთ წოდებული ალბება დათulis ბიულეტინების დათulis მანქანებთან დაკავშირებით, ანუ მექანიზმთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს ამერიკის საზოგადოებისთვის იყო მთავარი საკითხი. მე უბრალოდ მინდა გიორგი გითხრა და ბატონი მიხეილსაც, რომ ეუთომ რომ უმაც დასკונה გაგმე მოვისმინე, ეს დასკונה და ჩვენ მქონდა ამაზე განხელვა ჩვენ ჩვენ ორგანიზაციაშიც. ეუთომაც არაერთხელ თქვა რომ კი, იყო რიგის შეცდომები, იყო რიგის საკითხები ამ დათვასთან დაკავშირებით და ამერიკოს საზოგადოებას ეს თემა უკვე აქტუალური გახდა მეორე არჩევნებზე, ვიდრე გვახსოვს ჩვენ ტრამპმა პირيكي პროტესტს როცა მარცხდა ის პიდაპირ ხელი დაადო ამ ამ მექანიზმს, ანუ არ გალბების ამ სისტემას. ეს ფაქტორი რამდენად იქნებოდა მნიშვნელოვანი? გარდა ამ სარჩენ ჩამოთვალე, მაგრამ ძირეულად შეცვლიდა თუ არა მართლა იმ არგაწითლებას ეს ფაქტორიც, რომ ტრამპი ამაზე ღია დღესაც ამბობს. და ეუთომაც და სხვა საერთაშორისო დასკვნები, როცა დასკვნები გაკეთდა, ამაზე იყო მინიშნება, ვერ გაიგეს და ამერიკულ საზოგადოებაში ამაზე ლაპარაკობენ. ამომრჩეველი ამაზე ლაპარაკობს. თავсахად დარგობებს ადგილი ქონდა და როგორც შენაღნიშნეთ მე რა ბევრმა საერთაშორისო ორგანიზაციან დასკვნაში პირდაპირ ნათლად მიუთითა ამის შესახებ თუმცა რამდენად ქონდა ამის ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა ამაზე საუბარი მიჭირს მე და იმედი დიდი ხანია უწევთ აი ხა გადამწყვეტი მნიშვნელობა ქონდა როდესაც ბუშმა რამდენიმე ათეული ხმით მოუგო იმას რა ქვია საპრეზიდენტო არჩევნები დამავიწყდა მეორე კანდიდატი ვინც იყო დემოკრატები და კლინტონი არა აა ბუშმა უმცროსმა ოდესაც დაამარცხა საპრეზიდენტო არჩევნებში ევგორი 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 ოდესაც მართლა რამდენიმე ასეულ ხმაზე იყო საუბარი და იქ რამდენიმე უბანში გაუკੁੰდა და ამაზე ბევრი ისეთი ისაა იქა შენ მაგერ რაღაც გამახსენე რომ მთა და დაამთავრებ გახსოთ კენედის და نيكსონის არქივები სადაც ნიქსონმა ფაქტურად 100 000 ხმაზე იყო საუბარი რა წააგო და იყო ماشي კი იყო პიტობ საუბერო კენედი ბევრი რაღაცე მოხდა და ნიქს 200 ნიქსონის ხუთხეს რომ გაასაჭივრეო маннас эти фраза, арვეცი ზუსტად ციტირება, მე მირჩეвняა ჩემი იმიჯი და მე ვიყოდი ამ დროს ვიძრე შეილახოს არქივების, ну, ეგრეთ წოდებული საარქივო კომისიის თავარი მის იმიჯიო, ანუ დათვليس და დობა და კარგოსო. მაშინაც ძალიან ცოტა იყო გს ხოშურის نيكსონი თან როგორი რესპუბლიკელი კენედი, ماشي სხვა რაღაც ფაქტორები იყო რომ მოიგო და გავაצלე. ო, და კიდე რუსია საქმე ხა ფო ა პოსტით ხმის მიცემის შემო აი ეს იგივე წინა არჩევნებზე ძალიან ტრამპი ამაზე ამბობს კი კი ტრამპი ამაზე მიუძიტება იმიტომ რომ პოსტით ვინს აძლევდა ხმას და რეალურ შედეგებს შორის იყო რადიკალური სხვაობა ანუ რაღაცა ხوار იმაში социოლოგიაში და იგივე თუნდაც მოცა და თულის ის პარაცაც თომილება არის და დაუძულმა მან იმდენად რადიკალურად განსხვავდებოდა ის პოსტი თვითაძლებდა ხოლმე რომ ამანაც გააჩნია თან შტატები სადაც რესპუბლიკები მართლა მაშინ მაგრათ იყო მაგრამ სტამპი ამას ამბობდა ისე შტატებში წააგო პოსტის ამის გამო სადაც მას უმრავლესობა კონდა გიორგი დიდი მოგავა დაგიბრუნდებით ბატონო მიხეილ ის როგორ მითხეს კითხო და სო და რეალურად იგივეა კითხვა მაგრამ ჩვენ ბევრი ფაქტორი უზი ლაპარაკეთ მე კონკრეტულად მე და ერთად თავარ ფაქტორზე კიდევ თქვა ეს არჩევნები სხვათა შორის ამ არჩენებს სოფიო პოლიტიკასთან შედარებით იყო თუ არა ფაქტორი და იქნებოდა თუ არა ფაქტორი რუსეთ უკრაინის ომი და rato ვამბობ ამას ხე ეს მე არ მეჩვენება და ასოთ ძინა არჩევნებს და ტრამპს პირდაპირ უთხესო პუტინმა პუტინი დაეხмара ტრამპს რამდენად იყო გადამწყვეტი ფაქტორი თუნდაც ამარჩეულებში რომ ამარჩეოზე ჩვენსა უბროთ სააც რესპუბლიკელები ფაქტორი დამარცხენ მაგრამ ის გაწეთლება ვერ მოხდა მოვითხოთ კონსერვატური ძალები ვერ მოძლიერდნენ და ის რაც რაც იყო նაჩვენები მანამდე ეს არ ეს არ მოხდა ერთად გადამწყვეტ ფაქტორად შეიძლება და თუ არა ყოფილიყო რუსეთ-უკრაინის ომი და რატო ამბობ ნახეთ تاريخი 9 იანვრამდე მაპატე 9 ნოემბრამდე რუსეთ-უკრაინის ნეშტოლოവൻ, ანუ ამ ამ ძალიან საშინელომში, მოდი პირდაპირ თქვათ, ნიშნული ფაქტორი მოხთა ხერსონი და თმო რუსებმა. ხო, პირდაპირ თქვათ, რა? თავის ტერიტორია დათმო აღიარებული არჩევნებით, ხო, ну მოდი ხო მე ესე მიუთქმეთ რა, ხა. ამას მოყვა შემდეგ ეს არჩევნები. ამ არჩევნების მეરે მოხთა, რომელ თემაზე ჩვენ მეორე sakithi იქნება ორივესთან. ეგრეთ წოდებული ბომბის ჩავარდნა პოლონეთში. OMS დღესაც დიდი დისკუსია და ფაქტიურად უკვე გაErrorReport ყველა ხელს ვერ ამერადებს ესე ღია დრო ეს რუსეთის მოქმედება. ეკრემოდა თუ არა და შეიძლება თუ არა და რა ფაქტორში შეიძლება დაქონოდა აი მარჩენობსაც ამერიკაში შედგა და ისე დემოკრატები მარიან ასე თქვა ცერანტე სათავეში და კონგრესში კონგრესში ეკრემოდა ფაქტორი ეკრემოდა ფაქტორი თუ რუსეთ უკრაინის ომი თავისი ეკონომიკით, თავისი პოლიტიკური გადადანაწილებით, თავისი ძინპინის და ასე შემდეგ იქთ აი ამ ყოველაფრის გამომდინარეობთ. ანუ მარტო ფაქტორს არაო. გარესხვა ფაქტორებს და gare პოლიტიკურ ფაქტორებს გიორგი შიდა პოლიტიკურ ზეილაპარაკა, gare ფაქტორებს ექმოდოთ. თუ არა და რამდენად მაღალი პროცენტი ექმოდეთ რუსეთ-უკრაინის კონფლიქტები და ზოგადად პუტინის და აი ამ ძალების გადადანაწილების ამერიკის ფაქტორი. ბაი. გიორგი, მოგესალმებით, მადლობა მოსწრებისთვის, მისალმებით ჩვენ ertgul პოტენციალ მაყურებელს. აა შიში შიში და იმედის შიში და იმედი ეს ორი ფაქტორი იყო რომელმაც გააპირობა ჩემი აზრით ამერიკის შეერთებულ შტატების ასეთი შედეგი არჩევნებში შიში იმისი რომ ცვლილებები და დაუბრუნდები რამდენი წამში ამ სიტუაციას შიში იმის რომ ცვლილებები ცვლილებებს არ გამოეწვია ის საერთაშორისო ვითარება რომელიც არის ოფლიორში და კсაც глобализаციის пиробებში американის შაიტებული შტატები ზუსტად ისებია დამოუკიდებული სოციოეკონომიკაზე, სოციოგანწყობებ ზე, როგორც სოციო დამოუკიდებელი, მაგალითად ამერიკის შაიტებულ შტატებში მიმდინარე პროცესებს და, რა თქმა უნდა, უკრაინაზეც. შიში იმისი ბათმა გიორგძა ანასორბზანა, რომ შიში იმისი, რომ ახალ როგორც დათქავია გადასასვლoze არ ცხენებს არ ცვლიანო, პოკალ სხვაენაზე გამოითქवला. აი იმ შიში იყო, რომ ვაი თუ მოხდეს ისე, რომ აი ეს დაწყებული ხარდაჭერა და კიდევ ერთხელ დავეთახება ბონგურს რომ ის ინტახების ძალიან დიდი ნაწილი 80% თითქმის მეძის სამხედრო სამậtო კომპლექსში და როგორც ამობენ სუნს ფულს უნი არ აქვს და ბოსულს ფულს არ აქვს პოლიტიკური შეხედულებები აი ამ ხალხის შიში რომ მოხდეს რაღაც არეულობა მეორე ის რომ შიში შეერთებულ შტატებში არ არის ესეთი, ასე ვთქვათ, სიტუაცია, რომელიც იყო დაახლოებით 60 წანწლებში და ესეთი მყარი არაა შეერთებულ შტატებში, თუმცა მაშენადს იყო დიდი რყევები და შიში იმისი, რომ ერთვენია დღეს არ მომხთარიყო არჩევნები და დაწቀምულიყო შეიძლება დაპირისპირება, რომელსაც მოსახლეობამ არ იცის, რითი დამთავრდება ეს გარანტირებულად არჩევნების არქონდა, თვქვა ის შეარაღება, რომელიც შეძენილი ჰქონდა მოსახლეობას და დიდი რაოდენობით იარაღი აკუმულერდა ამიტომაც მოსახლეობაზე საით მიემართებოდა. იმედი, იმედი იყო მეორე, იმედი იყო ძალიან პატარა და ასეთ ასეთი ძინას და დეკლარირებული გამარჯვების აღიარება და ღირაცისთვის მილოცვა რო აი გააციტლებენ ყოველთვის იწვის შემდგომში იმედ გაცრუებას. და ჩვენ ვახეთ რა ამერიკის შეერთებულ შტატებში დემოკრატია კი არა ორი ადამიანი რომელიც ერთვის გაცრუილი იყო, იყო მიიღო. ხმები და ანუ აქ ძალიან ბევრი რამ თავდებდა და შანსი აი ეს მონოლითი. მიუხმები და ამერიკა, აშშ-ის რესპუბლიკა და ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ეს მონოლითი, რომელიცაც სოფლიო მიჩეული იყო ამერიკის შეერთებულ შტატების და ფლაგმანი ყველაფერში, არჩევნებში დემოკრატიაში უხティერთობებში ჩატარებაში ამ დისტანცირებულ მარჩენებმა კიდე ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი გამოიწვია, მაგრამ ნუ ჩვენ ვახეთ რომ აბსოლუტურად არ ისეთი პროტესტი არიყო ტრამპის მხრიდან და კიდევ ერთი ფაქტორი, საგარეო ფაქტორი, რომელიც სოფლიო იმოქმედა ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს სოფლიოს დასავლეთი, რომელიც პარტნიორია ამ შემთხვევაში აგლსაქსები და ევროკავშირის პარტნიორი ამერიკის შეერთებულ შტატებში, არ იყო დაინტერესებული დღესულებებით და ამიტომ ის ასე ვთქვათ, ლობისტები, რომლებიც ევროპაში არიან, ის ლობისტები, რომლებიც და ის ძალები და თუნდაც ერები, რომელსაც დავლენა აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებში თავის დიასპორებით არ კონდა ინტერესებული ცულებებს და ყველაფერი გაკეთდა იმისთვის, რომ ასე ავა თუ კარგად ეს ომი ამ ადმინისტრაციის, ამ პრეზიდენტის ხელში, ან ვერცხალობით ბალე დამთავრდეს, ან მივიდეს იმ ლოგიკურ დასკვნამდე, რომელსაც ისინი ფიქრობენ. თუმცა ჩვენ ხახ სხვა მოსაზრება გვაქვს, ჩვენ მომიკამათვთ ამაზე, მაგრამ აი ეს იყო შიში და იმედი. კარგი, ბატონო მიხეილ, rato minda კიდევ ერთხელ დავსო კითხვა თქვენთან, konkretno otasye. rats მოდი ასე თქვათ, რაც თავი გახსოთ, რაც ხართ დიდ პოლიტიკაში, რაც თქვენ საერთაშორისო ურთიერთობები და ფაქტურად გიორგისაც მეндай გეკითხეთ, ხო, მაგრამ ბატონო მიხეილ, მაინც განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ფაქტორს ამ ანალიში ურთიერთობებში ის რა ზეც დღეს ამერი აი რა ზეც გაშთაქითხובה მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში რომ არქივებში გამოჩნდა კითხვა და ისმა რომ kvar გაყავდა არქივები, გამომჟღავნა მეთოდი აიყო საუბარი დაპირისპირებაზე ძალიან ცუდაპირისპირებაზე იქ მაგალითად პოლარ პოლარიზებაზეა საუბარი იმიტომ რომ იქ მიუვარდნენ მეუღლე სახში ქალბატონის სახში შეواردენ პოლიტიკოსი რო აა დემოკრატიული პარტიიდან ეს ტუსი გაბარდი ნენსი პელოსი მეუღლე სახში ფიზიკურად გაუსწორდნენ და ამერიკის პრესამ თქوار ეს არის პოლარიზება ზუსტად აი ეს ყველაფერი რაც ახლა ჩვენ ამ ბოლო არჩევნებში ბოლო არჩევნებში გზმენი გკებულობდა ხედავთ თქვენ ამდენი ხის გამალობა შეც აკვირდებით საერთაშორისო პოლიტიკას કોનીათ მანამდე ან თუნდაც ის აზეთ თქვენ საუბრობთ ეს შიშები ყოფილია თქვენ ხო საუბრობთ ამერიკის შეერთებულ შტატებში რომელიც ერთდཔი დეკლარებოთაც წერია გაცხადება რომ ესენი არიან დემოკრატები ესენი არიან დემოკრატიის აქვანი და ასე შემდეგ ასე შემდეგ ეს эти რაღაცები თქვენ ისტორიაში გახსოვთ? ანუ, მოხდები და გახსოვს ამ კითხოს. თან პიდაპირ დეტალურად არის საუბარი რომა, ラミスラミス ხათუნა გოგორიშვილის ნაერი, გამახსენა უცხებ ჩვენი ბევრი ესეთი გამყalbებელი პიდაპირ არის აქ საუბარი. ეს ნიშნავს იმას, ანუ მე თქვენ პრაქტიკაში თუ არის, თუ იყო ასეთი რამე ისტორია ამერიკაში თუ საქმეზე, ამერიკაში თუ სტატების პრაქტიკაში, ეს დაახლობი და ინერგა. 5 7 8 წელიწად როესა თვითონ შეერთებული შტატებში დაიწყეს იმ დგომარეობას შესვლა, რომელშიც დღეს ადიან რაღაც გარკვეულ თავის პიკს აღწევენ და ალბათ 2-3 წელიწადში მიაღწევენ და ერთი ფაქტორი არის კიდევ ამერიკის შეერთებულეს ამ ეს დგომარეობა და ეს პრეზიდენტი, თუ რუსეთს და უკრაინას დაუფუნდებით, რუსეთს ხელისუფlasz ძალიან აწყობს. ანუ მე მახსენდება 44 წელი როდესაც სტალინი ძალიან აღარ პილკით კი არც თილობდა არც ისილობდა იმას რომ ჰიტლერთან არ მოختار იყო სეპარატული მოલાპერაკები და ის არ არ მოეკლათ ანაჩამოეშორებინათ ხელისუფლებიდან რადგანაც უკვე გძოლა თითქმის გადაწყვეტილი იყო და გამარჯვებით თმა დაემთავრებიათ ეს მოიხსენება თქვენ. ამიტომ დღევანდელი ადმინისტრაცია საউცარი არ იყოს და ამას წინ rau ზღო და ამას წინ უძღო და ის რომ რუსეთსა და ამერიკას შორის უმაღლეს დონეზე პიროლპირებს ზარ მაგრამ მეორე მესამე პირებზე გააქტიურდა ურთიერთობა. იყო შეხყვდრები და მე დამშაშტაბეშლებო, რომ მოსკოვი, თემანდელი ოფიციალური მოსკოვი, გარკულად ხარშトゥ არ უჭერდა ძალიან ხელს არ უშლიდა. აი ამ სიტუაციაში ბაიდენის გამარჯვებას და მე თქვი თქვენთან აგუნიშე ერთი კვირისი რომ вінсаунда мовидис штатобоштатепში русетис მმართა ბატონი გიორგი მე რამდენიმე წუთი ისე თქვა რუსეთის მმართებაში და ეს იმპერიული ქვეყნები ესე მალე ხო არისლება იმპერიული ქვეყნების გენეტიკაში გადადის იმ ხალს ვინც იმპერიის ხორوبه და რამდენიმე თაობაა რომ ეს იმპერიიდან გამოვიდეს ამ ადამიანდან გამოვიდეს ეს იმპერიული აზროვნება 아무তো მე 70 ай 80 წელიწადებიდან ვწილობ თვალი ვადეону მეტუ რაინტერესებდა და ისტორიას სწავლობდი ძგავსი აი მერყევი ა ზალ პერგზე მდგომი ამერიკის შეერთებულ შტატებში აიგნებს აი სამთა საერთო სიტუაციე მე ვერ ვიხსენებ და ეს კიდევ უფრო გართულდება ეს კიდევ უფრო დამძიმდება დამძიმდება იმ ერთი უბრალო მიზეზის გამო რომ არ შეიძლება ერთმა ქვეყანამ სოფლიოს 90% მართოს და შეინარჩუნოს ზონასწორობა ბალანსი როდესაც აირღვა ბალანსი დარღვაულია და ბალანსი აირღვა ეს არ არის თემანდელი სიტუაცია საერთო აირღვა 2003-ში 2004-ში то формула загуту Путининის მოსვლის შემდეგ ამ ბალანსის ღება დაიწყო და მეერე მოგესმებათ ნავთობზე როგორ მოხდა ფასის აწევა და აწევა ну вигацам лаварქვათ вигацам залებმა მოახერხეს ის რომ მეორე ბალანსის ზალაკაჩენილი იყო იმიტომ რომ ასე როგაზგძლებული იყო ჩვენ საერთებურ სტატუსს მივიღებდით იმდან დასრულ მდგომარეობაში რომ საპირწონი არ იქნებოდა ეს გამოიწვია მსოფლიო хаос. კარგიт, машин მე зўстата айха რაღაცა ლოგიკურად მიведით კიდე ერთ საკითხზე და რათი ვიდეო გვაქვს მომზადებული ჩვენი მაყურებლისთვის. აა და აი აქ მე მგონი კარგა ჩანს საერთოდ რა და როგორ ამ რუსეთ უკრაინის ომის მოლოდინიან მზადება ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან იქნება ეს თუ სხვა დიდი დასავლეთის მხრიდან მე დასავლეთში როცა ვამბობდა როცა ჩვენ ქვეყნებს ვამბობდით კიდეთ ხელხას გასმით ხასოს სოა იმ გარკულკათ იმ ფაქტშეcheckableებისთვის რომლებსაც გონიათ ადამიანაც თუ ხალხზე უ laparakob, თუ პოლიტიკოსებს ზე laparakob და პოლიტიკაზე. არავითარ შემთხვევაში არ გურიცხოთ ხალხს. ნახოთ ვიდეო, ეს არის ყოფილი პრეზიდენტი პოროშენკო უკრაინის, რომელსაც კითხავს უსვავენ საკმაოდ ცნობელ გადაცემაში, საკმაოდ ცნობილი წამყვანები კითხავს უსვავენ Мински саммитан და Минსკის შეხვედრები დასაკავშირებებ, ხო? შემდეგ ბატონი გიორგის და ბატონი მიხეილის, შემისწორეს, მოდით ვნახოთ ეს ვიდეო, რასパスუხობს ამასთან დაკავშირებებ, თურა მოლოდინები რამზადება იყო და დაbrundebits ჩვენ პირი და პირეთერში. Но согласны ли вы с тем, что выполнить Минские соглашения было невозможно? No, нет. Я считаю, что это очень талантливо написанный документ. Come on. Мне нужны были эти минские соглашения, чтобы получить как минимум 4,5 года, чтобы сформировать украинские вооруженные силы, строить украинскую экономику и обучать украинских военных вместе с НАТО для создания лучших вооруженных сил в Восточной Европе, которые формировались по стандартам НАТО. околе Порошенко се китхებიან თუ რა შეგჭირდებოდა თან რა რა იყო Минскის ხელშეკრულების მთავარი ამოცანა ანუ და რამდენად ეფექტური იყო და რასაც პასუხობს უბრალოდ კიდეთ ხალ გამეოროთ ის პასუხობს რომ რა თქმა უნდა ეს აუცილებელი იყო ჭირდებოდა იმიტომ რომ ის 4 წელი და დანარჩენი პერიოდი მომემზადებოდით უკრაინა მომემზადებოდა როგორც ჯარით ასევე რა პროპაგანდით და ფინანსებით ასე შემდეგ დანაშენ დასავლეთთან ერთად, ნუ ამერიკის შეერთებულ შტატებში გულის ყო სწوازემ და დანაშენ ევროპასთან ერთად, რომ ჩვენ ეს ომი, ანუ ამის ბოლოდინი იყო, ომის ბოლოდინი იყო და ჩვენ რომ რუსეთს რუსეთზე გაგვეწია წინააღმდეგობა. მოდი ასე ვთქვათ, ამერიკის ელჩი ტრუმბილი გამოთქმა sleep to beer, ანუ დათვის სილის გარტყმა, რაშიც სამწუხაროდ ჩვენ 2008 წელს მიხეილ სააკაშვიმა აი ეს აი ამ დათვის გარტყმა ზე იმუშავა და სამწუხაროდ აღსდამთავრდა. აქ იგივეა, ხო, აქ ჩვენ ხავ საუბრობთ умзе რომელიც აگه წინასარ ამბობდნენ ემზადებოდნენ რას ნიშავს გიორგი შენტვის და მიხეილს შენტვის არ შეისოს ეს განცხადება ეს молодინები თულო ხო ეს ძალიან ისეთი მრავლის მეტყველი ვიდეოა რამდენაც ვიცი ეხა პოროშენკო უკრაინის შარიმყოფა არა ეს ევროპაში მე მგონი ესეც სადღაც ხოლოს ხო ეს ჯერ იქიდან დავიწყოთ რომ ჩაოლებრიواد ის მამაკაცების ის პროცენტული მაჩვენებელი ვიცე от 18 до 65 лет, оно арався рак, украинский датовების уфлеба. Вінц он айбцрас, ра модо, узвони позиционარიани вінц ар, а факлиურად quelles аак, эс шезгудул. Да эс рогон мохта эсаги sakitkhia, да албат боло период, бэври тависи уфалдро хонда да сталинის ახсна цаикитха, молоტოური бентроვის пактиса, რომ ამომისдрос მას ამდანი дро хонда. შეიძლება, имторо молотоври бентро비스 пакти, рац арвадалеп ме шинаცი абсолютно рас хойго, удре мискის ხელ шекулебе, убраут эха მთელი პერიოდი არის გავრცელებული მითი იმის შესახებ, რომ აი, როგორ შეძლო როგორ გაიგდესო, რომ ესეგი ნაცისტურ გერმანიასთან თავდაუსხმელობის შესახებ პაქტი დადგეს 1929 წელს, ეს იყო რეალურად, რომ ესენი მოკავშირეები იყვნენო და אויვიწდებათ იქამდე ლიბერალებს, რომ ყველა დიდ ევროპულ სახელმწიფოს იქამდე კონდა გაფორმებული ნაცისტურ გერმანიასთან იგივე შინაარსის აქტი. ის და გავახსენოთ რაჩეხოსლავკიაសុ ხნეს? და პრანგემან და ინგლისელებმა რომ მიატოვეს ჰიტლერს? და პოლონეთი, პოლონეთი იყო პირველი ქვეყანა პილსუცკის აქტით, რომელმაც გააფორმა გერმანიასთან აისის. ეხლა ჩვენ გადავახვიოთ თემას ისევ დაუბრუნდეთ რაც შეეხება ამას, ეს პირველი შემთხვევაა, მაგალითად 아რისტოვიჩი რამდენიმე თვის წინ ომის დაწყების შემდეგ აი ამ მინსკის ხელშეკრულებას უწოდებდა, ესე იგი პო რუსჩენკოს დაშვებულ შეცდომას და ესე იგი რაღაცა პოლიტიკური ქულების დაგროვების მცდელობას და პირი დაპირ მიუთითებდა ამაზე, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება და ამ მინსკის ხელშეკრულების გაფორმებაო. ეხლა მოსაზრებած გააჟღერა აა პოროშენკო პოროშენკომ აიგივე იგივე არა მაგრამ იგივე შინაარსი ისე და მარტივად იძებნება ჯანუკოვიჩი ამბობ ისა არისტოვიჩი ამბობს რომ ზუსტად 2022 წელს იქნება ომიო თ ეს მე მგონი არუთითებ და მაგრამ წინასა რამდენიმე წელიწად ესე იგი უკრაინული მხარე აშკარად ემზადებოდა ამ მომისთვის რა თქმა უნდა ეს რუსეთის პასუხისგებლობას ერთი წამითაც არ ენელებს რომ აი ეს ამის აღნიშნავ არნიშნავს იმას რომ ჩვენ ახლა რუსეთს ვამართლებ არა ეს ნათლად მეტყველებს იმაზე რომ უკრაინამ ემზადებოდა ამ მომისთვის უკრაინაში გრძალავდნენ ოპოზიციურ მედიებს ოპოზიციურ პოლიტიკოსებს ეს ეტაპობრივად ახლა საერთოდ გაუგებულია მაგალითად ზოგადად ოპოზიცია ქვეყანაში ხო რა ეს არისო ისეთი ნებაბობლობითი მოროატორიუმიან რაღაცა ხარი ოფიციალურად გაფორმებული ეს. რასაც ბატონი პოროშენკო საუბრობს რეალურად ამას იყენებს შეთაშურის სათაშურის ტრიბუნაზე რუსეთი აიარმატ ამას იყენებდა თქო რა თქმა უნდა იქ რუსეთიც არ ასრულებდა გარკვეულწილად სრულად იმისკის შეკრულებს იმიტომ რომ აშკარად რუსული დანაყოფები იყვნენ უკრაინაში. რუსული დანაყოფები იყვნენ დონეცკში, ლუგანშში, აგერ გუშინდელი უახლესი ინფორმაცია. რამდენიმე წლიანი გამოძიების შემდეგ ჰაგის სასამართლომ დაადგინა, რომ ეს მალაიზიური ბოინგი ჩამოვარდნილი და რამდენიმე ასეული დაუპული ადმინისტრის ზუსტად რუსულმა ბომბამ ეს ჰაგის სასამართლომ აი გუშინ გამოიტანა ეს ვერდიქტი. მაგრამ მეორე ხრი პოროშენკოს ესეთი განცხადებები, ანუ ნათლად გვანახებს უკრაინის ხელისუფლების და ყოფილი ხელისუფლების თან პოროშენკო მოდით არც ოპოზიციური პარტიის ლიდერი იყო და არც პარლამენტის თავმჯდომარე საუბარი არის პრეზიდენტზე. კი და ჩვენ გვახსოვს იგივე პოროშენკოს როგორურეკავდა იქ დადებული არის ინტერნეტში ბაიდენი მ როდესაც თხოვდა ესე იგი გენერალური პროკურორის შეცვლას. მის შულს ჰანტერბაიდეს კონდენდაციები რაც მოხდა ბიზნეს ინტერესები და ეს ყველაფერი გადახლართულია ძალიან ერთმანეთში რეალურად პოროსhenko ნუ ახლა საკუთარი როშენის ქარხნები გუგუნებდა რუსეთის ტერიტორიაზე მაშინ როდესაც ეგრეთ წოდებული მე არ გამאურიცხავდა გიორგი ალბათ არ შეიძლება არ გამאურიცხოთ არც ბატონი მიხეილი რომ გუგუნებდა და კი არა გუგონებს და ჩვენ ნახე დათვლა არ მახსოვს როდის მე და ჩვენი ორგანიზაციის это ты целую чуди юрист Джаба ჭანკვეტაძე უყურებდით ინფორმაციას და ესე იგი ტრანს ნაციონალური კომპანიების მოგება დღემდე რომელიც არ გაჩერებულა რუსეთთან დადებული ხელშეკრულები და უკრაინიდან ესთელი წაგებული წაიღისებული და ასე შემდეგ ეს ახლა რატომ გასგონია რომ ჩვენ ამაზე არ მომავალაფარაკოთ მიხელ იგივე კითხვა მისთან პოროшенკოსთან დაკავშირებით რა გას დეტალები შენ უფრო მეტად გეცოდინება? იმიტომ რომ 2014 წელს მინსკის სამიტ ესrazes exa exa laparakops. 2014 წელს ეს კიდე უფრო მეტად აქტუალური თემა იქნება, თუმცა რუსეთსაც ავად თუ კარგად მისთვისაც ბერკეტი იყო. რა ხეშეკულება ხო რაღაცას ნიშნავს, მოდი ვთქვათ, სულო უنامოსო იყო და უტიფარი იყო, როცა ხეშეკულებას აფორმებ, რაღაცა პასუხისგებლობას იტოვებ. და ამის გამოყენება ორი მხარეს შეუძლია ესე თუ ასე. შეიძლება ვუყურებ ამ განცხადებას და უფრო მეტად რუსია ძაღლეს თავი დამარხული. პირდაპირ არის ღიათ იმაში რომ ამერიკელები იქნება ეს თუ სხვა ევროპელები თუ სხვა დასავლეთი რომ ამას ესე გამოიყენებდა თუ მათი ინტრიგაციყო ამაში რომ ესე ექნათ, ესე განხორციელებოდა. ბანო გიორგი, ზან კარგათი საუბრა აი ამ განცხადებაზე რომელიც მე თავს ნებას მივცემ gadavideva 1997 წელს და მეរი გადავიდე 1956 წელს. რატომ? კი ბატონო. საბჭო კავშირის გამარჯვების შედეგად მეო სოფიონოში მოკავშირება გამოიმარჯვეს და 9 მაისსთან დაიწყო ახალი ომი. ანგლოსაქსებს და ალორქეთს ამერიკის შეერთებულ შტატებს, ბრიტანეთ და რუსეთ შორის. იქიდან მოყოლებული შემდგომ ტროცკიზმზე არ მინახარ არ შევდივარ არანაერ მხოლოდ ფაქტები. ამჟამად რა ქვია ხრუშოვა 56 წელს რეაბილიტაცია როდესაც გაუკეთა აი ამ ანდერელებს თუ პენდერელებს როგორ გვინეს დავარხოთ ეს რა ისტორია და შეგვუყოთ ისინი უკვე ხელის ფლებაში დააბნეს განსაკუთრებით და ძდო დასავლეთ უკრაინაში აიიქი დამზადებული და ეს და საკუთ მაგალთა ამდებებზე ამ აბუნებდნენ ეს იყო საულખો ხელმძღვანელები რაიმე ხელმძღვანელები ამას მოყვა იქ ამ სიტუაციის გაძლიერება და ანტი რუსული ეს გქონდა ტრანსფორმირშე ქულა. ეხლა გadmovidis 97 წელს. 97 წელს უკრაინა გახდას არა ვირტუალური სახელმწიფო. როდესაც ვირტმობინეს დაвисиნები. ჩვენ არა, ჩვენ და ჩვენ მემორანდუმით 97 წელს დაათོмиз და რათუ დაათობი შემიაძეთ მაგა გააანალიზეთ. რაღაი ამზადებდნენ ომისთვის და ფაქტია ომისთვის ამზადებდნენ უკრაინას და ამას შევარნაცეც ამობდა 90-იანებში რომ ჩვენ არა ვართ ის ქვეყანა რომელსაც ავაფეთკებთ რუსებს და ეს იმელი შენობაში ხდებოდა ხშიათ ამის განხილვა სასმუშავდი. ანუ ამ უკრაინელობა ყფილიყო არაბი რთული, რამე თუ გამوريც ხული ყფილიყო აი მომში რომელსაც ჩვენ დღეს ხედავთ, დაცული ყფილიყო დასავლული, რომ ვირტული არaxs ვიღაცა იქ თავქარიანი بودიში ამ სიტყვაზე, მათი თუნდაც მათი ქეშ დაგვემდებარებული მარიონეტი არ გამოიყენებდა. და 97 წელს გაიყო 90 ხო მაგპირულში გაიყო ასევე შავი ზღვის ფლოტი. ანუ რისკამდეა უკრაინის მომზადება ანტირუსულ პლატფორმათ უკვე მრავალი ათეული წლები გзелდებოდა და მე აღარ გადავალ იქ რუსკების და იმის როიტელ სიტუაციას აღ შევეხებით რუსულком გურცფერა თქვა ის რომ მათ ჭერდებოდა ახალი ნატოს შეერაღებაზე გადასვლა მოგხსენებათ რომ ზგავსი კონფლიქტი არიწება 1 2 3 წლადრე ზგავსი კონფლიქტის დაგეგმა მიინიშება 10 12 15 წლის ასე თქვა диапазонში და 14 წელი ეს იყო კარგი საბაბი და რაც შეეხება ახლა რუსებმა რატომ მოაწერეს ხელი ჩვენ დღეს ხედავთ იმ ძალიან ხშირ არაც შეთახმებულ სუბკატმიდავთ თქვა მე არ იმდა შევეხურს ეც ხელისუფლებისში და დინებებს რომელიც ძალიან დიდი რაოდენობით არის ლიბერალული ძალებით გაჯერებული როგორც აღმასრულებელში ისე საკავამდებულო ასევე სამცხახო სამხედრო სფეროში ან რუსების მხრიდან ძალიან ბევრი რამ თათმობა იყო და რუსეთი იძულებული იყო აი მრავალ წლის განმავლობაში დასავლეთთან მეგობრობის ფონზე პიროვნული იქნება თუ სახელმწიფოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე ის გაეკეთებია რომ უკრაინისთვის მიეცათ საშუალება რუსეს კი არ ვადანაშაულებ უბროდ მე ამ ვამ პრო დასავლეთის ზეცოლა რუსეთზე აი მოგახსენებთ ერთ ფაქტს რუსეთის პრეზიდენტის ნებისმიერ განცხადებებ რომელზეც લેბისმაც და გამოდიოდა ეს ცნობილ მაისის თეზისებს ეძახიან მისيش შეფასულები არის დაახლოებით 7-8-9% მეტი არა. ის თქვა იმდა ურთიერთობების დაწყობა რუსეთსა და ამერიკასა და უკრაინას შორის. ჟეჟენსკი ამბობდა რომ ახალი წესრიგი იქნება რუსეთის қарძზე რუსეთზე ანუ მოგხსენებათ ცნობილი ფრაზა. ვთენს რა გამოძრობ სხვებს ახალი წესრიგი მყარდება უკრაინაზე, უკრაინის ხარჯზე და უკრაინის. ანუ უკრაინა გახდა ის ქვეყანა. ანუ ეს არის ჩვენ რო დავიწყეთ უკრაინის საუბარი, ჩვენ ყველა გიმტკიცავთ ოპონენტი რომ უკრაინა ებრძვის რუსეთს და როცა ამბობთ რო ათვისცირო არა ბატონო, აი დასავლეთი ებრძვის რუსეთს, ну დღეს მე მგონი მაგაზე ახლა ყველთ ყოფელი კაც რომ ეს პატრიოცებს თავისცავს, არ იცვის რომ უკრაინა ებრძვის. უკრაინარი პოლიგონი, ჩობლებრივად ესე gladiators-ები რო ირჩევდნენ რაღაცა პოლიგონს და იქ რო ებრძოდნენ ერთმანეთს, ჩობ არენაა. სამწუხაროდ არენაა და იქაც იხუტებოდააცაც იხუტებდა ხალხს მაგრამ ამ ხალხმა ეს არენათ თვითონ მისაბა ნუ მე ესე არ არის ჩვენ 90-იანებში თუ თავი დავიღე პოლიტიკოსებო ეხა რო ყავს ზერე პოლიტიკოსებო ხო ხალხი არავის არაფერი არ უთია პოლიტიკოსებო მე მიხელი გულიცხოს პოლიტიკოსებს მე ვერ გეთახეთ ამ ხალხმა ერთჭია ეს პოლიტიკოსები ამ ხალხმა ერთჭია მაგრამ ზელენსკის არჩევან რო ავიღოთ ზელენსკი რა დაპირებებითაც მოვიდა სილესკი მოდიოდა პირდაპირ სერიალით გადმოვიდა პირდაპირ ირიქით უნდა რომ მინსკის ხელშეყოლებები შესრულებულიყო და იგივე ანუ მიხელ შერმახისახი რომ საზოგადოებამ აირჩია ნებისმიერი მე არასდროს არ არის საზოგადოება არასდროს არ შემოწოდებია გერმანია გაყופיლი გერმანია ერთ თუ გაყופיლი ერთეანი გერმანია და ას უკრავდა ჰიტლერის კონსტანდურ ბავში ხალხის გატყავებას მე არ მეწოდება ის ხალხი ადმინისტრად მეწოდება პოლიტიკურად ეძახი რომელს არასწორ არჩევანს აკეთებს და ეს მისი ბრალია ჩვენ რა დაგვემართა წლების მას შემდეგ ეს ჩვენი ბრალია და ნუ დავაობრალებთ იქ гаგმა гаმუგმა სიტუაციას ბოდიში მიშა თვითონ როგორც ეძახის უاداتს მე რე 70-80 90 პროცენტმა აირჩია მე უზიათ გამсахურია 98% იყო 98 ბოდიში ნუ პროცენტად და შევარადზე იყო 96 ანუ 8 თვეში მოსახლეობა საქართველოს მოსახლეობამ ეს აბსურდად გასცხოვებული ორი პიროვნება ერთია ეს თავხარიანობა გუახასიათევს და სიყვარული და ეს თავხარიანობა მოუდა უკრაინას თსა ეს თავხარიანობა გადაგვივიდა და მივიდოდი ეს ხლა აი ბულვარჩენები ავიღოთ და მე უბრალოდ ბოლო კითხომინა დავსვადო უკემერ და დასოვსკე მიდის ეხლა წარმო ისე რომ გავაცნობიეროთ აი ხა სამი ადამიანებს შედვართ რა სტუდიაში ჩვენ ამ პლატფორმაზე და ნუ პირდაპირ ეთერში იქნება თუ ჩანაწერი იქნება წარმოიდგინე ხო მოდი დავაფექტეთ თავ რა ეს უბოლო არქივები ავიღოთ რა თქuat მართლა 500000-ს მაკაცმა ნაციონო موزრავა აერჩია 51% მივიდა არქივებს აი როგორც ამობენ თქოთ 300000 ანუ უყურე ჩვენ გვერდზე მდგომა ყველა მე ოთხემ და მე ხუთემ აერჩია კაცის გამოუパტიურებელი კი აუ მოდი არ შევეხოთ აი აი ის აი ფსიქოტიპი წარმოიდგინე და ეს რა გიორგი ბატონო მიხეილა, არ იცი რომ ჩვენ ისეთ ხალხზე გვიჭერს, ეხა რაგაცების დამткиცება. ეს არის ლიბერალური პროპაგანდის ხორპლეა დღეს ყველა. ეს მართლა რეალობაა და ამ კონტექსში კი ეს ზელენსკი და ზელენსკია და დღეს მის პოლიტიკოსები როგორ უფავენ იმ ქვეყანას და ბოლომდე პოლიგონირואה, თორე ის ხალხის დანაშაული არის არჩევანის გაკეთებას და ამას ჩვენ ვუშვობთ ამას ხშიরাত. ну ჩვენ ეხა ჩვენ ზარგულცხო. ბოლო კითხავნო და ზან საინტერესო მითხევა ჯამობ, იმიტომ რომ ძალიან ბერსაკიზე ვერ ვერ ვასრულ და ამალეგადის ძრო იი ფაქტორებს რა სათქენილა პარაკეთ გიორგი ბატონო მიხეილ არსებობს აი გამოყენების პოლიტიკა უგორეთ ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩვენ არ მოგვეცას რა შეიძლება ალბათ გავხსნით ამ თემას ვინ როგორ გამოიყენა ომი ომს გააჩნია თავისი ლოგიკები ეკონომეური ლოგიკა ძალაუფლების ლოგიკა უსამართლობის ლოგიკა მომავალი რაღაც გათვლების ანუ ბევრი ლოგიკა გააჩნია. და ყველა ქვეყანა ამ და განსაკუთრებით ამერიკაში ერთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფაქტია ხა კრიპტოვალუტაზე მთელი ამბავი ატყდა, 12 მილიარდი თუ 100-ი თუ 100 მილიარდი კრიპტოვალუტა სადღაც არსებული გაქრა, შემდეგ გაირკვა რომ ეს ყველაფერი რაღაც ოფშორული ბანკიდან დემოკრატების ფონში წავიდა და ნუ ამაზე ამაზე çok yargı gönemdik, keşke Rames da ხა იმას მართლა არიგონდო. ამაზე არის, საკი ამაც ჩვენ შევეხებით აუცილებლად სტუმრებთან ერთად, ვინც ამას გაახსნის, მაგრამ გამოყენების პოლიტიკა ჩვენ როგორ შეგვიძლია გიორგი და მიხე მე მითხრა ორივეს დაგიცოთ ეს კითხო შეგვიძლია და საერთოდ გვაქვს თუ არა და ხო ალბათ გვაქვს მორალური უფლებაც ესომი განსაკუთრებით ჩვენ რომსაც გუცირდება რუსეთი რომელიც დღეს ესეთ ომშია ჩართული თქვენი მსოფლიო სცენამდე და ჩვენ პირველი ამოცანა რაც გვაქვს აფხაზეთის დაბრუნება და სამაჩაბლოსი და თავისი მეორე ეკონომიკი და ყოლაფრით სუვერენიტეტის ხე შეხების გარშე გაკຕົວ რა უფლება და როგორ გამოვიყენებ. აი ौरीვეს გისვათ ამ კითხვას. გიორგი შენ და მე რატომ ამობეხა ამას, იცით? ჩვენ მოდი რა ახ არავის არაფერს არ უმალავ და რაღაცა. ეს ეს ის არის პოლიტოლოგია გიორგი იმ დივანში და სათო პრაქტიკა შეგო გამოსtildeება და ვიცი რომ ხ्वाზე საჭირო იქნება წახვად შეხვდებით ინტერსას და ყველას დაელაპარაკები და მეც ამის მომხრევარ უკვე და მე შევხვდები ჩემ კოლეგას რო იყოს საჭირო აი იმ თეთეს ამ მომენტში რომ თუ ვიცი რომ მაგ შანსი გამოვიყენო რუსეთთან რაღაც ჩავალ მოსკოვში მაგრამ რაღაცები ხوارა ეხება რომ გავშიფროთ აი რა შანსი გვახ და როგორ შევიდეთ მე მინდა ლაკონურად ამ თქვეზე პასუხის გაცემას anglosaxeb ma anglosaxebis mogobnilie zogadat geopolitika da geopolitikis წესებით მათიციან ყველაზე უგეთესად და კარგად მოახდინეს ამის ფორმულირება რომ არაფერი არ პოლიტიკაში არ არსებობენ მუდმივი მტრები და მეგობრები არსებობს მხოლოდ მუდმივი სახელმწიფო ინტერესები. ე ამით უნდა იმოქმედოს ნებისმიერმა სუვერენულმა და პატრიოტულმა ხელისუფლებამ. ჩვენ რა თქმა უნდა ისევე როგორც ნებისმიერ მას ხა ქვეყანა უნდა გამოიყენოს როგორც ეკონომიკური მდგენელი ამ მოს ანუ რაღაცა საკუთარი სარგებლის მიღება, ასევე იგივე უსაფრთხოების მდგენელი, ასევე ინტელექტუალური მდგენელი, რაც აი ამ OMS და იმობილი იქედან რუსეთიდან რუსეთის ფედერაციიდან არამარტო ბელარუსიდან უკრაინიდან გადმოbargebulma, ასე ვთქვათ, მოსახლეობამ იქ საკმაოდ მაღალ ტექნოლოგიური პროფესიის ადამიანებია IT სპეციალისტები რომლებსაც არინიცი კი ეკონომიკურად ჩვენ შეიძლება ითქვას მეტნაკლებად გამოვიყენეთ ეს ისევერ გამოვიყენეთ როგორც ონმხეთმა რომლის მშპ-ს ზრდა დაგეგმილი იყო წლების ბოლომდე რაღაც 2-3% და 14 წმიარტყა მაგრამ ჩვენ ზორნიშნა დაგვექნება მაგრამ თარგმანზე შეიძლება არ იქნება ინკლუზიური. ეს ეს შეიძლება ისე იქნება ნეოლიბერალური, იმიტომ რომ აქ არ არის განვითარებული წარმოება, არ მიმდინარეობს ხო? ამის ესე ვთქვათ, გადანაწილება და ასე შემდეგ, მაგრამ რაც არის, ეკონომიკურად გამოიყენეთ. რამდენად გამოიყენეთ ინტელექტუალურად? მე ამაში დარწმუნებული არ ვარ, იმიტომ რომ უამრავი 10000-ობით სპეციალისტი ჩამოვიდა და წამყვან დასავლურ ორგანიზაციებში მომუშავე IT სპეციალისტები ჩვენთან აა कर... कर... antoni... <vaporize sickness in Gloria> <gulatewith> IT სფერო არის ძალიან დაბალ დონეზე ზოგადად რო ავიღოთ სხვა ქვეყნებში სხვა კონტინენტზე რო აღვიდეთ. თუმცა ეს თესოკლიოში მაგალანაზღაურებადი პროფესიაა. კი და ეს ესე იგი სამყაროს სპეციალისტები ჩამოგუვიდნენ არის მეცნიერება ტევადი თარგი და შესაბამისად როცა არა გაქვს სწორი განათლების პოლიტიკა და აი ეს ყველაფერი რაც ამას შირდება ვერ მიიღებს შედეგს უცებ ეს ბელარუსში იყო, იყო რუსეთში. საკმაოდ ისეთი, კაი სპეციალისტები ან ახლა უკრაინა. ეს ხალხი თვითნებურად წამოვიდა ჩვენთან. შეიძლება და ამის ბევრად უკეთესად გამოყენება, რაღაცაები ბოლო პერიოდში, აი მithres randomi midrisci, რომ რაღაცებს ხonie ადგილ, მაგრამ ზუსტად არ ვიცი. ანუ მოკლედ ამ ხალხის გამოყენება იყო საჭირო და მეsame უშუალოდ, ოდესაც აი ამ მომზესა უბროთ და იქიდან ესე იგი წამოსულ თალხაზე უნდა დავიცოთ, რომ რუსეთში არის ყველაზე მასშტაბური ქართული დიასპورا თემ თელოსოფიის მასშტაბით რო ავიღოთ ხო და აქედან იგივე ფულადი გზავნილები იგივე ეს ეკონომიკის მოკვლევადიანი დაბუსტოა იგივე აი თქვენ რა ვიხა რო შე რო აიღოთ სტატისტიკა იგივე აი ეს ახალის მანქანების ცენტრები რაცა მერსედესი ტოიოტა ესენი გაყიდვები 300%-მდე აქვს 300%-იანის ზრდა. რა ქვია რომ რეექსპორტიც არის ისეთი ძონგარო რეექსპორტიც არის რა თქმა უნდა რეექსპორტიც არის. უსაფრთხოების კუთხითაც მეტნაკლებად ხა არსებულმა ხელისუფლებისობამ რაღაც დააბალანსა მეტნაკლებად ო უსაფრთხოების რისკებს შეამცირა აი ჯერ ამ პერიოდში და თუმცა ჩვენ რაც ვჭრის ყველაზე მეტად ეს CBC გავღვიძდა ეს ფაშისტური რაღაცები და ეს ფაშისტური რაღაცები და ეს ეს არის არ წარმოუდგენელი რაღაცა ჯგუფი კონკრეტულო ხო ნუ ლიბერალები მოდი თქვა ნაცები რა ნაცები და ის ხალხი თორე გერმანიიდან ჩამოვიდე ეგეთი რამე არც მინახავს არც რუსული მაღაზიებია ეგ და საკმაოდ ცნობილი იქ დიდ ბევრი ხალხებია რუსი ემიგრანტი ცხოვრობენ ესეთი ფაშიზმი რაც ახ ნახე არ მოუტგენელი არო რაც აი მცირე რიცხოვანი გამოვლენები ან ფაშიზმის პირდაპირ პუტინის ის ხუზე ახს ხავს პროვინციული ფაშიზმი პოლიტიკური გამოყენება ماشي რაი გიორგი მაინც კარგია რაღაც თვითონ რაღაც დაგიტოვაც ცე ბატონო მიხეილ რაღაც ეკონომურ საკითხებს და კიდე დიდი თემა გამოყენება პოლიტიკური ნაწილის გამოყენება კიდე ერთხელ ხასოსო შემიძლია თუ არა ბატონო მიხეილ და ვდხოვ ყოველას მე ამას პოლიტიკოს დღეს პოზიციас და ოპოზიციასაც შემიზლია თუ არა და ამის ისტორიები მაგალითი საერთაშორისო მსოფლიოს ისტორიაში არსებობს და მსოფლიოს ისტორიაში ვინ როგორ იყენებდა პატარაკი ქვეყნები საერთოდ ერთ მაგალითს ვიტყვი რა თუ არ ვწდები გიორგი შემი სწორედ და თქვენს პირველი ნატო წევრი ქვეყნები ვინც გაერთიანდა მონარქისტული პატარა ქვეყნები იყვნენ შევიდა ლიცილიცით ის ისარტოგოამისს რუსებს თხოვეს უპირველი ნატოს შემოდითო მაგრამ პოლიტიკურად შემიძლია თუ არა და შეგვიძლია თუ არა გამოვიყენოთ რუსეთთან კონკრეტულად იმიტომ რუსეთთან მაგ მე რუსეთისგან მაგ დასაბუნებელი ჩემი ტერიტორია და ხალხი წამოსასვლელი და წასასვლელი. შემიძლია თუ არა ბატონო მიხეილ და არის თუ არა არსებობს თუ არა ეს მოსულა თუ არა პოლიტიკაში რომ ეს ეს გამოყენება მოხდეს პოლიტიკური ამ შემთხვევაში რუსეთთან განსაკუთრებით. მის ეს ომი რაც აქვს მას თელ დასავლეთ დანაშე რსოფლიოსთან, უკრაინასთან ამ შემთხვევაში. აი ბად მოგიორგძანო რომ გეოპოლიტიკა ეს არ ბრიტანალებს და არის ასე ვთქვათ კონკრეტები არის საკუთარი ინტერესები გატარება. რატო ღელავს ახლა ნაციონალური მოძრაობა ესე? რატო ღელავენ ისინი? იმიტომ, ისინი ხედავენ რომ შექმნა სიტუაციაში, შექმნა სიტუაციაში საქართველოს აიამ ბულ 30 წელი აბა ვაკურდები და შემიძლია ვთქვა რომ რუსეთთან ურთიერთობისაც ძალიან დიდი გამოწვევა მაქვს. ვიამაყო ამით. ეს ჩემსა ამყო, როგორ იყო მაგას ამარებდო თავი. იმიტომ А 50-იან წლებში ჩვენ ასეთი ხელსაყრელი სიტუაცია პოლიტიკურად, როგორც ეხლა გვაქვს ჩვენ რუსეთთან დაສარეგულირვა. მე ვერ ვიხსენებ 3-4, ერთ მიზეზს ვიტყვი. ყેલા პოსტსაბჭოთა ქვეყნებმა, რომლების თითქოს მოიეზრებოდნენ და ასე თქვა, წარმოსახვით რუსეთის მეგობრებად, ეს იყო აზიის ქვეყნები, ეს იყო ჩვენი უახლოესი სამეზობლო თუ სხვა ქვეყნები, ბელორუსის გარდა და ისიც ბოლო 6 წელი მოხდა ბელორუსთან საბოლოო გადატეხვა. კიდე რაღაც დას კვლავ რუსებს რუსეთს შეუფნა პრობლემა ჩვენს გარდა და ჩვენ გვuitკავს და ვამბობთ რომ ეს ჩვენი ხელისუფლების ძალიან დიდი დაמסახურება და სწორედ აი ამ კონკრეტული სიტუაციის გამო ნაციონალური მოძრობა ასე ნერვიულობს ახო სხვა სიტუაცია იყოს აბსოლუტურად ικერებოდენ შვებდი და ικერებოდენ წყნარად მაგრამ ხედავენ რომ თუ გამოშთა ძალა რომელიც რუსეთთან გადადგავს სეროზულ ნაბიჯს ეს зала ამボディში ბატონი მიხეილ გაწვიდენთ ნაციონალური მოძრაობა და მათი ლიდერშიპი ხო კარგად ათვისნო პირებს იმას რომ იქ ეხა ამჟამად უკრაინელი ნაცები არიან ხელისუფებაში მათთან მათ აქვთ როგორც идеოლოგი ბმა ასევე ფინანსური ბმა და ასევე კიდე კომუნისტ პარტია ეს ჩვენთან კი არ გაშთა ეს კი ეს ეს ამერიკაში და გერმანიაშიც არის ჩვენ დღეს გვაქვს აი ახლა ამ პერიოდში ამ პერიოდში ჩვენაებს ეცახიან ომის პარტიას გე პარტიად გერმანია გერმანიაშიც მოწوانهებს ეცახიან ომის პარტიას ჩვენი აი ბოლ 10 თვიანი პოლიტიკის შედა ჩვენი ხელისუფლების აგებული პოლიტიკამ გვაჩვენა რომ ჩვენ арнахой ай кеდა მიმوارებს შემილია небесოს وكამოто 20-ის გამობაში ყველაზე დიდი შანსი აწეულია გახსნილა უღორთამოს და 판жараა გახსნილო საშოლება გვაქვს ჩვენ გავისაუბრეთ რუსებს იმიტომ რომ მსაობა მათი მხრიდან იქნება გაცილებით დიდი ვიდრე იყო თუნდაც 2 წელი სიან და ჩვენ 5 წუთი გჩება მე როგორც ვიცი და მაქვს საშოლება კიდე ერთი კითხვა დავსვო მე სიმცა არა ცოტა дроა მაშინ ай вам боб друк иботонда ткуит რომ არის ამის შანსი და гачда პირველად ვინ გამოიყენებს ამ შანსს და რა პოლიტიკა და როგორი თავები, ეს ხომ ნიშნელოვანია. ხედავ თუ არა პოტენციალს? მე იმას არ ამბობ, რომ მოდით ხარ არ დავიჭი მართლა იმ ერთიკაც წავიდა და ვაიმეშე რუსეთუმე და ჟურნალისტი იყოს თუ ვინც არნა იყოს კაც. რა თქმა უნდა წავიდენ, მაგრამ თქვენ ყოველთვის ამბოთ ხოლმე რუსებისთვის ნიშნელოვენია ვინ ჩავა. ვინ გა დაწყვიტავს ამას და რამდენად ნიშნელოვანი ფიგურები არიან ისა ქართულ პოლიტიკაში? ეს ხო არი გადამწყვეტი ბატონო მიხეილ. ეხლა ხო არ დაელაპარაკები? აა, წავედით ხო, გაوفرდით. გვაქვს ამის საშუალება, ვთქვათ, რომ რამოდენიმე კაც მაინც ვიცნობთ, კი ბატონო, ჩავიდეთ, დავარქვათ რაღაცა დღე, მოვიგონოთ რაღაც, მაგრამ მნიშვნელოვანი არი, ამის თავები დარჩა ქართულ პოლიტიკაში. კი ბატონო, ხელისუფლებაზე ჩვენ გვიწევს რომ ორი კაცი, აა, სამი კაცი. არა, ორივე გეკითხებით და დავამთავრებთ. ორივე გეკითხებით. თუ არი ამის და ეს ხო არი გადამწყვეტი, კაცო, ვინაკეთებს ამას, ბატონო მიხეილ? და ბატონო გიორგი ამის პოტენციალი გვაქვს, რომ ამ შანსს გამოიყენებენ, ხა? ამის ძალიან, ძალიან სწორად აღნიშნე, მერა ბრო, ვინაკეთებს ამას და მე გაგახსენებ ერთ ძალიან საინტერესო მომენტს. გავრილოვის ღამის შემდგომ. იქ ეს გავრილოვი გაუშwes უკვე დაუშინეს კويرცხები, არავის იქ რუსულ მამხარემ არაგძალა არ გაუკმა პირდაპირი ავია მიმოსლა. ეს მუხდა მას შემდეგ, როდესაც ჩვენმა ხალბატონმა პრეზიდენტმა გააკეთა აი ეს განცხადება რაც გააკეთა მაშინ რომ აი ეს იყო რუსების პროვოკაციაო რაღაცა ისა ამის მერე გაუქმდა პირდაპირი რეისები ა ეს არის იგივე აი პოლიტიკაში იგივე 20 კულ მიდგომა იგივე ჩინელებსაც ანალოგიური მიდგომა აქვთ რუსებსაც ანალოგიური მიდგომა აქვს ვისაც რუსეთში მუშაობდა თვითონ მაკფოლიც აღნიშნავს ხომ მე ამას თავის ვიდეო ჩარტობში და გამოსვლებში რომ ესენი ა ამ შემთხვევაში რუსები აი ამას ამ მომენტს უყურებენ ძალიან მშულოვად აი იგივე აი წარმომადგენლობას ვინ რა განცხადებას აკეთებს ვინ გასცეს უკან კი ბატონო ხო საზოგადოების რა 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 ფენა ანუ ერთია როცა ჩადის კულტურული 엘იტა ჩადის პოლიტიკური 엘იტა მდნობი თავჩურული ოპოზიცია და არა ის ოპოზიცია ვინც შენ რუსეთუმ ეს გეძახის ხო და ზეგრო წახვიდეთ და მე თვითონ ლავროვი სადმე აღარ ნახოს და გაერცხდო მის მეરે ბოკერი ამბობდა როგორა ლავროს ოკრანოს შეხვდეთო და ეს ნორმაკის სტანდარტი თუ არის მაჩი ჩემზე აი იმითო საუბმ კითხواس თქვენი პასუხი მაინტერესებს მისას დიდი გამოთिलेვა გაქვთ არამხოლოდ ურთიერთობების არამედ პოლიტიკოსებიც გინახავთ და ჩაგიცილებيات შეხwebdriver მოგიწყუят შეგიხwebdriver და გამოგიცილებيات უკან და მიგიგიათ მაინტერესებს დღეს ამ პოტენციალს ხედავთ რო აი ამომს აი ესეთ რუსეთს პიტაკითხოთ კაცო ურთოლეს მეზობელს ვიტყოდეთ რომელს ომშია შესული და არაფერს არ ალბათ იმ დასავლეთან ერთად გამოვიყენებთ თუ არა ამ შანს ჩვენ და არიან თუ არა პოლიტიკოსები პოტენციალს თუ ხედავთ თქვენ პოტენციალი არის საბედნიეროდ კიდე არის ასე ვიტყოდი კიდე არის ახალგაზრდები მოდიან მოდის თაობა რომელიც ხდება ნელ-ნელა მაგრამ ეს არის დღეს დევნილი თაობა და დევნილი პოლიტიკოსები და დევნილი პოლიტოლოგები ანუ არაპოპულარული ბოდიში ამ სიტყვაში გამოვიყენე დევნილი იყო მშაზდობა ცოტა უფრო აქდა ამიტომ პოტენციალი რა თქმა უნდა არის არის პოტენციალი იმისი რომ დავიცხოთ ამ ასე ვთქვათ ყინულის გაჭრა, ყინულჭრელები უნდა იყვნენ ასერები, ვისაც ამას აკეთებენ, მაგრამ საბოლოო ჯამში უყურეთ ხელისუფლების წარმომადგენლების ხდებოდნენ ვლადიმერ პუტინს, ეს იყო ხალბატონი პრეზიდენტი, ხალბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, რამდენიმე პრემიერი იყო ჩასული, მაგრამ როგორ ჩავიდნენ, ისე ჩამოვიდნენ. აქ მარტო ის არაა, lapariki, შენ ხელისუფებაში ხარ და მარტო მარშ შენ დაგელაპარაკება. არა, შენ უნდა გქონდეს უფლება რუსთან საუბრის. ადამიანი რომ ე ხუთ საცერშია გატარებული ცერეოს და ამერიკის საალჩოს მიერ და ჩადის და იქ რუსეთს უყვებარო მე შენ გამოა მაპატიეთ მაგრამ რუსეთის სპეცსამსახურები ისე როგორც ისრაელს და რამდენიმე ხუთი ექვსი ქვეყნის სპეცსამსახურებმა ყველაზე ყველაფერი კარგად იციან და ამიტომ ვერავის ვერავის აღარ მოვატყვევთ ეხლა არის გახსნელი პოლიტიკის დრო და კიდევ ერთხელ ამათ მათ თემდა ოცნების ხელისუფლების ამ პოლიტიკამ საბედნიეროდ მოამზადა საქართველოსთვის საჭიროა კიდევ ახლ დავესესხებით. ჩვენი პოლიტიკა უნდა იყოს მიმართული ბიზგანაცგვექნება ხეირი, აი ამ სიტყვას გამოვიყენებ, სადაც გავატარებ. მაკიაველი, მაკიავოზო, ვივაჟოთ ყველაფერზე სუვერენიტეტის გარდა. და არის ამის ძალები არის, მე დარწმუნებული ვარ და კიდევ უფრო მეტი გაჩდება, უახლოვეს ერთ თვეში. დიდი მადლობა. ოღონდ პატIOSანი ძალები და არა ისო ძეს, ესენი მაგარია, მაგრამ ხოლამერიკა ჩვენ ყველასთან გვინდა საქართველოს ინტერესები და გამომდინარე. იმიტომ რომ ჩვენ სახელმწიფო გვაქვს. ცირერი ცხოვანით უმცირეთერი კაც სახელმწიფოა და ჩვენ უკვე სახელმწიფო გვაქვს და ვლაპარაკობთ არასებ რაღაცებს თავისუფლება არ აქვს დემოკრატიულ სახელმწიფო გაქვს და გინდა შეხოსტანიმ და ამას ერთ გავაჟღერებ ნაციონალური მოძრაობაც კი ვერ უარყოფს იმას რომ 1.400 მილიონი არის შემოსული აი ამ 10 წში საქართველოს რუსეითან ეს არის მათთვის კატასტროფა ეს არის მათთვის და გუბის ტოლფასი და იმიტომაა ეს ციბატო ბატონებო ზე ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ. კი არა, მეც ინტერესულა. ძალიან საინტერესო თემაა ამ თემებზე. პარადიგმის მომდეგადაცემებში აუცილებლად ეკონომიკას ყოლაფერს გავხსნით. მე მინდა დიდი მადლობა. გითხრათ თქვენ ბატონ გიორგი მდივანს, პოლიტოლოგს, ბატონ მიხეილ ჟღენს, საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტ და ერთი რამე ვთქვა უბრალოდ, იმიტომ რომ შეიძლება არის პასუხისგებლობა გვაქვს რა ხა ეთერში ვართ, რაც არ უნდა იყოს და ნაცმოდინმე დამეანი კი არა, ბევრი ადამიანი გვიწერს, გვიყურებს, გიკომენტარებს და ჩვენს კი და ნებისმიერმა ადამიანმაც რომ თქვა, რომ მე შეებზლებ და მინდა ვცადო, მცდელობა რომ დავაალაგო ურთიერთობა და თავარი ამოცანა არის, ჩვენთვის პირველი ამ გადასაჭრელი, აფხაზეთი და სამაჭაბლო და ვისთან გადასაჭრელი, რუსებთან, იმ ერთ ადამიანს იმ თავისფეროში წესიერება და პრინციპულობა ჭირდება. ფალსარი ხაზუმ თავარკ და მეერე ვილაპარაკოთ პოლიტიკოსებს როგორ იჭერდება პასუხისგებლობა დიდი მადლობა ჩვენი დღევანდელი პარადიგმა ამი დამთავრებულია სოლიდარის პლატფორმა გემშtildeობა დიდი მადლობა კარგად გაგზანდადობეთ ნახვამდის